მოგესალმებით მეგობრებო. აი ახლა დავამთავრეთ სამშრიანი პარკეტის დაგება. გამოვიდა ესეთი ლამაზად. ვაკეთებთ სამშრიანი პარკეტი, ჩვეულებრივი იოლკების წყობები. პრობლემა არ არის. ასევე თვითსწორებადი იატაკები, სტიაჟკის მომზადებას და ასე შემდეგ. ტელეფონის ნომერი მითითებული იქნება. საიტზე დაგვიკავშირდეთ ნებისმიერ დროს, მუშაობთ რეგიონებშიც. გავაკეთეთ ოთხსართულიანი სახლი, დავამთავრეთ მოკლედ ეხლა. და კიდევ ვაგრძელებთ ეხლა კიბის საფეხურების გაკეთებასაც, აი კიბის საფეხურებსაც გაჩვენებთ როგორი გამოვა აი იმ კიბის საფეხურებსაც ჩვენ ვაკეთებთ ეხლა ჩვენი ჯგუფი. დაგვიკავშირდით, თუ რამე შეკითხვები გექნებათ, ამომწურავად მიიღებთ ინფორმაციას, ნებისმიერ დროს მოკლედ გაგეხმარებით, ასევე მასალის შეძენაშიც არ არის პრობლემა. აი ბატონო, ესე ლამაზად გამოვიდა. აი ბატონო.